მოგესალმებით, ეთერშია მედიაკავშირი ობიექტივი. მე ილია ჩაჩიბაია ვარ და უძღვები ობიექტივის შუა დღეს. დღეს ჩვენი სტუმარია ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი სოსო ვახტანგაშვილი. მოგესალმებით. ჩვენს რადიომსმენელებს და ტელემაყურებლებს შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ სტუდიის ტელეფონის ნომერზე 2-388-5 ან Skype-ით ობიექტივი 2. ძალიან საინტერესოა თქვენი შეხედულებები და კითხვები. ხაზი თავისუფალია, ამიტომ გამოიყენეთ ეს შანსი და მოხვდით ჩვენთან. ბატონო სოსო, პირველ რიგში უნდა გთხოვოთ, არ ვიცი, ამ თვის კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი თემის შეფასება, რაც ბათუმის აქციას უკავშირდება, რომელიც ძალადობრივ ქმედებებში გადაიზარდა. როგორ შეაფასებთ და მაინტერესებს, რა მოლოდინები გაქვთ გამოძიების დასრულებასთან დაკავშირებით? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. Ну, შემზარავი ფაქტები ნახეთ და შემზარავი იყო ის ყველაფერი, რაც ხდებოდა აჭარაში. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო ის გარემოება, რომ გადავრჩით ყველანი, ყველა ჩვენთაგანი გადავრჩით, ქვეყანა გადარჩა, სახელმწიფო გადარჩა, რომ სხვერპლი არ მოყვა ამ აქციას. გადავრჩით იმას, რომ ხა წარმოიდგინეთ, რომ იქ დატრიალებული იყო ტრაგედია და სხვერპლი დამთავრებული იყო ეს ამბავი. Ну, ეს იქნებოდა კატასტროფა, ზოგადად ჩვენი სამომავლო პერსპექტივა განვითარების იქნებოდა ძალიან ბევრი კითხვის ნიშნის ქვეშ, მით უმეტეს არ მინდა ისეთი თემები არის ახლა. ამის გარშემო რომ ყველაფერ შევეხო, იმიტომ რომ დადებითად განიხილავ ამ საკითხებს, თუ უარყოფითად, მაინც შეიძლება ზიანი მიადგეს და ახლა არც იმის მტკიცება არ არის საჭირო, რომ ის ტრადიციები, რაც არის აჭარაში, ის უფროს უმცროსობის ის კავკასიური წესი და ის ქართული მენტალური სულისკვეთება, რაც აქ არის, ამის ხაზგასმებიც კი არ მინდა, იმიტომ რომ ეს ისედაც ხადია და ახლა ამაზე ორი აზრი და საუბარი არ შეიძლება, ხო? ეს იმისთვის თქვი, რომ არავის არ მოუვიდეს თავში ის აზრი, რომ რაღაცა ეთნიკური და რაღაც კუთხურ დაპირისპირებაზე რომ არ წაიყვანოს ეს თემა. ვიზით ყოველასთვის დამაზიანებელი და დამანგრეველი იქნება საერთოდ სახელმწიფოებრიობისათვის და მინდა მოვეფერო აჭარელებს და მოვეფერო აჭარას, თუმცა იმიტომ რომ ჩემი სახლია იქა, ჩემი სამშობლოა, ჩემი კუთხეც არის და ყველაფერი არის ჩემთვის აჭარა. დიახ, კახი კალაძის განცხადება თუ მოისმინეთ? მოისმინე და მე ვფიქრობ, რომ უფრო შინაარსობრივად არ ქონდა ის ნაგულისხმები ალბათ. ეს იყო შეცდომა თუ? დიახ, ვფიქრობ, რომ შემდგომი კომენტარი, რომელიც მან გააკეთა, იქ უკვე ამ კითხვის ნიშნებს უკვე აღარსვამს. დიახ, ეთნიკური ნიშნით დაპირისპირება იყო ეს თქვა კას? მე ვფიქრობ, რომ უფრო გაექცა სიტყვა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა არ იყოს სწორი. რა თქმა უნდა, ამაზე შეიძლება სერიოზული რაღაცა პიარ კამპანიაც კი აეგორებინა ჩვენ არაკეთილ მოსურნეებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ახლა არ მინდა ისენაირად გამომივიდეს, თუმცა მგონია, რომ უფრო სიტყვა გაექცა ამ შემთხვევაში. გაექცა, მეც ამ ვერსიისკენ ვემხრობი, ვიხდები. ეგეთი განწყობა მაქვს და ვფიქრობ, რომ შემდგომა კომენტარებმაც ეს დაადასტურა ამ შემთხვევაში. როგორ შეაფასებთ პოლიციის მუშაობას? მე ამასთან დაკავშირებით კიდე მინდა გითხრათ ისიც, რომ მაქსიმალურად მართლზომიერად იმოქმედა პოლიციამ და მე მგონი მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ინსტიტუტი აღმოჩნდა ამ შემთხვევაში პოლიცია, რომელსაც პრაქტიკულად შეიძლება უმნიშვნელო გადაცდომებს თუ არ გავითვალისწინებთ, შეცდომა არ მოსულია. ემოცია გვერდით გადადეს მათ. მაქს, დიახ, და მაქსიმალურად თმენის ვალდებულებიდან გამომდინარე მოითმინეს ყველაფერი და ამიტომაც დამთავრდა ასეთი, ვთქვათ, შედეგით, რომ სხერპლი არ მოყვა აი ამ აქციას და ამ შემთხვევაში პოლიციის მიმართ სასაყვედრო არ ამაქვს, მაგრამ მე სასაყვედურო მაქვს ადგილობრივ ხელისუფლებასთან. ერთი კაცი არ მოიძებნა აჭარის მთავრობაში, რომელიც გაბედავდა და თუნდაც იმ ხმის გამაძლიერებლით მეგაფონს რო ეძახით, მივიდოდა ამ აქციაზე, აიღებდა პასუხისგებლობას თავის თავზე, თუნდაც იმ დაკავებული ადამიანების გამოშვების მოლაპარაკებებს აწარმოებდა, ან თუნდაც გარკვეულ ჯგუფს შექმნიდა, 5 კაციანს, თუნდაც 10 კაციანს აი ამ დემონსტრანტებისგან ამოარჩევდა, მოაწყობდა შეხვედრის ორგანიზებას ან მერიაში ბათუმის. ეხ უმაღლესი საბჭოს დეპუტატი მივიდა პირველი ნაბიჯი ეს იყო და თავი გაუტეხეს სავატყოფოში წაიყვანეს. მე ვფიქრობ რომ თავი გაუტეხეს ის იდგა პოლიციის ეზოში, რამდენადაც მე ვიცი და ნასრულმა ქვა, მაგრამ ეს უკვე დაგვიანებული რეაქციები იყო. საერთოდ ცენტრალური ხელისუფლების ქმედებებიც ამ შემთხვევაში შეიძლება შეფასდეს როგორც დაგვიანებული. და მე ვფიქრობ, რომ ახლა ესეთ გამოწვევებს თუ ესე დაბნეული შეხვდა ხელისუფლება, ისეთი ჩვენი ქვეყნის გარშემო ისეთი თემები ტრიალებს და ისეთი გამოწვევები შეიძლება მოყვეს ჩვენ ქვეყანას, მე უკვე ძალიან ბევრ ამაში კითხვის ნიშნები მიბადება, როგორ მოიქცევა ხელისუფლება ზოგადად ამ გამოწვევებთან დაკავშირებით, ხო? ამიტომ ვფიქრობ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება აღმოჩნდა აბსოლუტურად უსუსური,
კიდევ მეორე ერთი ავტორიტეტი არ აღმოჩნდა ადგილობრივ ხელისუფლებაში, რომელიც გაბედავდა და ვაჟკაცურად მივიდოდა და აიღებდა თავის თავზე. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში არა მხოლოდ დეპუტატებთან იმდენად არ მაქვს შეხების წერტილი. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში ქალაქის ხელმძღვანელებს და იმ პირველ პირებს, რომლებიც აჭარაში იმყოფებიან დღეს. ეს არ ეხება ცხოვრების თავმჯდომარეს, რომელიც არ იყო უბრალოდ. ის ფიზიკურად არ იყო იქ. თქვენ წარმოვიდგინეთ ერთი რამე, რომ სულ 3-4 თვეა რაც არჩევნები ჩატარდა. და არჩევნებში ზარზეიმით გამოიმარჯვა უკაცრავად ქართულმა უცნებამ და ეს ლეგიტიმაცია, ესე ვთქვა, და მანდატი იმისა, რომ ხალხის ვთქვა, კეთილგანწყობა უყრია დღეს მოქმედ ხელისუფლებას, მთავრობას, ადგილობრივ აჭარის მთავრობას და სად იყვნენ დამალულები და საიდან უყურებდნენ, აი ამ მოვლენებს ძალიან მაინტერესებს. და ვფიქრობ, რომ პრობლემა არის საკადრო პოლიტიკაში. პრობლემა არის იმაში, რომ ელმავალივით 41 შემოხაზა ხალხმა და არასახელები და გვარები. და ამიტომ არის ეს პრობლემა, რომ 41-ს გაყვა ხალხი, მაგრამ იქ რეალობაში ვინ იყო ჩალაგებული ამ 41 ნომრის უკან, ის უკვე ფაქტობრივად დღის სინათლეზე რისი მაგნისები იყვნენ და როგორ შეეძლო დაუშვა თავის კუთხის ინტერესების დაცვა. ჩვენ დავინახეთ აგერ ამ აქციაზე. ადგილობრივი სრული უნიათო მთავრობა. ჩვენშიც არის საზოგადოებაშიც პრობლემა გეთანხმებით, ასე ინსტინქტურად 41 შემოხაზვა არ გამოვა, თუ არ იცი ვისაძლევ ხმას, მაშინ ესე იგი ან გაყიდულია ის ხმა, ან კიდევ უვიცობასთან გვაქადგილი. რა შეეხება, ახლა ბევრი ლაპარაკი არის და საუბარი ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით. მართული იყო ეს აქციაო, ბევრჯერ ითქვა. ხო, ბევრი ამბობს, რომ ნაციონალურ მოძრაობამ, ვთქვათ, მისცა საბაბი ხელისუფლებას, რომ მისკენ გაეშვირა ხელი და ამის გამო ახლა ქართული ოცნება ლანძღავს და ხელს იშვერს ნაციონალური მოძრაობისაკენ. ნაციონალურმა მოძრაობამ საბაბი კი არ მისცა ქართული ოცნებას. ნაციონალური მოძრაობა თავიდან ბოლომდე არის აი ესეთი დესტრუქციული ძალა. აი ესეთი იყო ყოველთვის პრაქტიკულად ბოლო წლებში განსაკუთრებით, ესე მართავდა ქვეყანას და სწორედაც ანალოგიური ჩასაფრებული პოლიტიკის გამო, რომელიც ამ პარტიას გააჩნია, რომ ოღონდაც ამღრეულ წყალში თევზი დაიჭიროს და როგორმე ისე მობრუნდეს ხელისუფლებაში, არც აჭარა ადარდებს, არც აფხაზეთი ადარდებს და არც ხინვალის რეგიონი ადარდებს. ყველაფერზე წამსვლელობა ეს ფაქტია. ზარი გვაქვს ეთერში, დიდი მადლობა რომ რეკავთ, თქვენ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. მართალს ბზანეთ იმას, რომ აჭარაში არ გამოჩნდა არც ერთი მიიდა ხელმძღვანელი, რომ გამოსულიყო მაგ ხალხსა და მიემართა. თუ გახსოვთ ძველ დროში, როდესაც აბაბოხებულ თბილისში ფეხბურთზე ედვარდ დავრასოვი შევარდაძე პირდაპირ გადავიდა სტადიონზე, მიმართა და გააჩერა. იქ უკვე ერევანი თბილისი თამაშობდა, ეს უკვე აღელვებული ხალხი. უნდა ისწავლოთ ძველებისგან, იმ აჭარელებმა და ყველამ. ვაჟკაცობას ვერ ისწავლეს ეგარი, ვაჟკაცობა უნდა თან დაყოლილი ქონდეს და უნდა გენეტიკური მატარებელიც იყო და ხშირად ვაჟკაც ადამიანებს და პოლიტიკაშიც ვაჟკაც ადამიანებს ფაქტობრივად უღობავენ გზას და იმის გამო რომ თქვათ რაღაც საფრთხეს ხედავენ ესეთი ადამიანებისგან დღეს ძალიან ბევრი არ არის ესეთი თვისებები დაჯილდოვებული. დიახ, ბატონოსო, არაერთხელ ითქვა რომ ხალხში დაგროვილმა აგრესიამ განაპირობა ეს აქცია, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ ბათუმში რომ მათი მოთხოვნები იმავე ღამეს დაკმაყოფილდა, რაც ეხებოდა დაკავებულების გამოშვებას საპყრობილიდან, მაგრამ აქცია არ წყდებოდა. როგორ დავიჯერო რომ პატარა ქალაქში ბათუმში ეს ინფორმაცია ვერ მივიდა იმ ახალგაზრდებამდე, რომლებიც ლეწავდნენ და ანგრევდნენ ქუჩებს. ეს იყო დაგროვილი აგრესიის ამოფე, თქვა თქვენი აზრით. ამ კითხვაზე პასუხი მოგცემს ჩვენ შემდგომში ძალიან ბევრ კითხებზე პასუხის გაცემას. მე ვფიქრობ, რომ სპონტანური იყო თუ დაგეგმილი ეს აქცია, აუცილებლად უნდა გაარკვიოს სახელმწიფოს უსაფრთხოების სამსახურებმა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ, პროკურატურამ და ყველა ძალისმიერმა სტრუქტურამ, რომელსაც ეხება რეალურად ეს პრობლემა, რომელიც განვითარდა აჭარაში. მე მიმაჩნია, რომ ესეთი საკითხი, რომელიც ეხლა უნდა გამოიძიოს და ამ კითხვაზე უნდა გასცეს გამოძიებამ პასუხი, ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი იმისათვის, რომ პრევენცია განხორციელდეს სამომავლოდ თუნდაც ანალოგიური ქმედებებისა. ჩვენ ვადევნებთ თვალყურს, რომ დაახლოებით მსგავსი, ვთქვათ, ესეთი ქუჩის აქციები გაიმართა და გამართულა ევროპის ბევრ ქვეყანაში, საფრანგეთში გვახსოვს ესეთი აქციები და გერმანიაში და სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ აქ ჩვენთან ესეთი სიახლე იყო და ყველაზე მეტად რამაც მე დამიტოვა ერთადერთი კმაყოფილების განცდა ამ აქციაზე იყო ის, რომ ეს აქცია არ იყო არც სოციალური საკითხებით დაუშვათ წამოყენებული და დაწყებული და რაც ყველაზე მთავარია, ამ აქციაზე არ გაჟღერებულა პოლიტიკური მოთხოვნები. ეს იყო ყველაზე თქვათ ისეთი აი ჩემთვის საგულისხმო და აქცია არ გადაინაცვლა მაგალითად მთავრობის სახლის წინ, მთავრობის გადადგომის ან სხვა პოლიტიკური მოთხოვნების, ანუ რაღაცა სპონტანურობა ახასიათებდა, მაგრამ
მე ძალიან ბევრი აქციასა ვარ დასწრებული და ძალიან ბევრი შემიძლია გითხრათ რომ კარგად დაწყებული მშვიდად მიმდინარე აქციები შეიძლება პროვოკატორების მიერ გადაიზარდოს უკვე ძალიან აგრესიულ აქციაში. იმიტომ რომ მასის მართვა შეიძლება პროვოკატორების მიერ ძალიან მარტივად მოხდეს. შესაძლებელია ამასთან ჰქონდა საქმე, იმიტომ რომ კიდევ მეორე პოლიტიკური კონტექსტი არ გაზდევდა ამ თქვათ აქციებს, რომელიც აჭარაში იყო და მთავრობის სახლის წინ არ გადასულა და ეს საერთოდ დამანგრეველი იქნებოდა იქ რო პოლიტიკური აჭარაში რო პოლიტიკური საკითხები გაჟღერებული ხო, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა ხელისუფლებამ შესაბამისმა ძალოვანმა სტრუქტურებმა უნდა გასცენ პასუხი ქართველ ხალხს და უნდა უთხრან დაგეგმილი იყო ეს აქცია, სპონტანური იყო, თუ დაგეგმილი იყო, უნდა გამოვლინდეს ყველა ის პირი, ვინც არ უნდა იყოს პარლამენტის წევრი იქნება, ნაციონალური მოძრაობა, ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელი იქნება, თუ ვინც იქნება, უნდა დაისაჯოს სათანადოდ, იმიტომ რომ ამას შეიძლება ძალიან ცუდი გაგრძელებები მოხდეს. ბატონო სოსო, ბოლო ინფორმაციით 75 ადამიანია დაკავებული, მათი ნაწილი ჯარიმის შემდეგ გათავისუფლდა, დღეს 4 ადამიანი გათავისუფლეს 250 ლარიანი ჯარიმით. რამდენად ადეკვატური სასჯელია ეს? მე ვფიქრობ, რომ თუნდაც ის ციფრი, რომ 75 ადამიანი არის უკვე დაკითხული, ესეც ალბათ ძალიან ბევრ ნიშანდობლივ, ვთქვათ, და ფაქტობრივ გარემოებებს გაუსმევს ხაზს და გამოავლენს, გარკვეულ ინფორმაციას მიაწოდებს, ვთქვათ, შესაბამის სამართალდამცავ ორგანოებს. და ერთი მხრივ კარგიც არის ის, რომ ვთქვათ, ისე არ უნდა მოხდეს, ვთქვათ, კონტრაქცი ამასთან მიმართებაში, რომ შემდგომში ამან კიდე დამატებითი ვნებათაღელვა გამოიწვიოს. ამიტომ კიდევ მეორე მაქსიმალურად შვიდად, მაქსიმალურად გონიერებით უნდა იმოქმედოს როგორც სასამართლო ხელისუფლებამ, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის, თუ ვინც არის ახლა ამ კვლევაში ჩართული, და მაქსიმალურად ისე უნდა გავაკეთოთ, რომ დავამშვიდოთ, დავაწყნაროთ და დავარეგულიროთ, დავასტაბილიზოთ სიტუაცია. დიდი მადლობა, კიდევ ერთი მაყურებელი თუ რადიო მსმენელი მივიღოთ ეთერში. გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობათ. მოგესალმებით. ბატონ სოსოსთან მოგს ერთი შეკითხვა. სოსო ვახტანგაშვილი, ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი ლიდერი. დიახ, პოლიციაზე რო საუბრობს, რომ ბათუმშიო პოლიციის სამსახურება იყო, რომ ისავირიდეთო. ეგ პოლიცია არისო გორში, რეები გააკეთა გორში. თვითონ ბუხრაძე, თვითონ კაპანაძე და ვინც წავიდნენ იქ, ვინც წაიყვანა, ეგენი იყვნენ მაგისები. თელიგორი გაამწარეს, იკითხეთ გორში რა მოახდინეს. პირადად მე რა გამიკეთეს? მაქვს ვიდეო ჩანაწერები, ყველაფერი, სამართალი ვერსად ვერ ვიპოვე მე და მამა ჩემს. ვინ ძანდებით ბატონო, სახელი და გვარი გნებავთ რომ გამოაცხადოთ? დიმაგინტური. მე და მამა ჩემს ყოფილი პოლიციის 25 წლის მაიორს სადარბაზოს ეზოში შეიძლება იცით კიდევაც გაგებულიო რა გაგვიკეთეს 80 წლიან სროკებზე გაგვიშვეს. დიდი მადლობა. მადლობთ. პოლიციის მუშაობაც შევაფასოთ. მე აქ უნდა გავმიჯნოთ ერთი რამე, მითუმეტეს ახლა ვინც დარეკა მაყურებელმა, გარკვეული შეხება ქონია, თქვა, სამართალდამცავ ორგანოებთან. და კონკრეტულ პოლიციის უფროსთან, დიახ. დიახ, კონკრეტულ პოლიციის უფროსთან და მე ერთი რამე მინდა უთხრა, პატრული შინაგან საქმეთა სამინისტრო რამდენიმე დანაყოფისგან შედგება. პატრულირების ჯგუფი, რომელიც მართლაც გორიდან იქნა წაყვანილი აჭარაში, უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან არაკორექტულად იქცეოდა გორში. ძალიან ბევრი ჯარიმები 800,000 ლარი არის ადგილობრივ ბიუჯეტში შესული საპატრულო ჯარიმებისგან, მაშინ როცა ქონების გადასახადიდან 1,100,000 არის შესული. აი წარმოიდგინეთ რამხელა დისპროპორცია არის წარმოქმნილი და გორში მძღოლებს, ვისაც არ უნდა კითხოთ, აბსოლუტურად ყველა დაგიდასტურებთ, რომ ძალიან პატარა გადაცდომებზეც საპატრულო პოლიცია ძალიან უმკაცრეს სარჯელს აკისრებდა მათ. მაგრამ ეს არ არის მთავარი ამ საქმეში. ის რომ იმ შემთხვევაშიც კონკრეტულ ფაქტს მქონდა ადგილი და თქვა აფთიაქის მიმდებარე ტერიტორიაზე იყო გაჩერებული და ამ დროს ადამიანს მართლა სერიოზული პრობლემა ქონია, როგორც დადასტურდა და მე აჭარაში მქონდა ჩემს მეგობრებთან საუბარი, რომ მართლა შვილკნარი мама იყო და ასე თქვა ტრაგედია ქონდა ამ ოჯახს გადატანილი და იქ რაღაცა ვერ მოზომეს და რაღაცა ვერ ითქვა სწორად. საერთოდ როგორ არის ეცით, ერთი რამე მინდა უთხრა ყველას. კანონები არსებობს დაწერილი და კანონები არსებობს დაუწერელი. და ხშირად დაუწერელი კანონზომიერებები უფრო მაღლა დგას ვიდრე დაწერილი კანონები. იმიტომ რომ თვითონ ის დაწერილი კანონიც ხო თავის დროზე დაუწერელი იყო.
და საზოგადოების მოთხოვნილებამ შექმნა ის, რომ ეს კანონი დაწერილიყო. ამიტომ მე ვეთანხმები ახლა ვინც დარეკა ამ ადამიანს, რომ ეს ეკიპაჟი, რომელიც ეკიპაჟია თუ რაც არის, ის როტაციით, რომელიც გორიდან გადაიყვანეს საჭარაში, ხასიათდებოდა ხშირ შემთხვევაში ძალიან გადაჭარბებული, ვთქვათ, დამოკიდებულება. მაგრამ ერთი რამეც მინდა დავამატო ამას. ი გაიჟღერა, რომ აი გორელი პოლიციელი ჯერ ერთი ეს ბუხრაძე გორელი არ არის, რამდენთაც მე ვიცი. უშუალოდ გორში დაბადებული გაზრდილი არ არის და მეორეც ძალიან მოვერიდოთ რა თქვენი ჭირიმე იმას რომ აი ის გორელია ეს აჭარელია ეს თბილი მნიშვნელობა არ აქვს ადამიანი კაცი და არაკაცი ყველგან არის ქართველი ხომ არის და გორშიც არის არაკაცი და ვაშკაცი კაცი და აჭარაშიც თბილისშიც ქუთაისშიც და საზღვარგარეთაც და ქვეყნიშიგნითაც ყველგან არის ამიტომ ძალიან ფრთხილად ვიყვით ამ გამონათქვამებთან რომ თქვათ გორელი აჭარაში აჭარელი და ასე შემდეგ რაღაც აი ამ სისულელებს დავანებოთ და კეთილი ბატონო სოსო ციანიდის საქმეზე მინდა გითხოთ გამოძიება მიმდინარეობს ახალი ფაქტები ხდება დროდადრო ცნობილი ზოგი ამბობს რომ თავარი დამნაშავე არის პატრიარქის დაცვის ყოფილი უფროსი ზოგი ამბობს რომ მამალაძეა დამნაშავე რა დაინახეთ თქვენ ამ კადრების და ამ მოვლენების შემდეგ რამდენად სწორად მიმდინარეობს გამოძიება და რა იმედები გაქვთ რომ ობიექტურად დასრულდება გამოძიება მე ვერ შევაფასებ რამდენად სწორად მიმდინარეობს გამოძიება და შორიდან რა ჩანს მოქალაქეებისთვის პოლიტიკოსებისთვის და გითხრათ რომ რაც უფრო შორს მიდის გამოძიება მით უფრო მეტი კითხვის ნიშანი იბადება და მე მინდა რომ ჩემი სურვილი იქნებოდა რომ ეს თემა ზოგადად სხვა ფორმებით ყოფილიყო თავიდანვე როგორი ფორმები მოგვარებული თქვა შეიძლებოდა რომ პრევენციის ნიშნით ესეთი დარტყმისგან აგვეცილებინა თქვა დედა ეკლესია და გარკვეულწილად ისე აგვეკეთა წინასწარ ეს დანაშაული რომელიც ყველაზე ნაკლებ ზიანს მიაყენებდა ეკლესიას დღეს გამართლდება მამა გიორგი მამალაძე თუ გამტყუნდება პრინციპში ამას უკვე დიდი მნიშვნელობა არ აქვს იმდენად დიდი ზიანი მიადგა უკვე ქართულ მართლმადიდებლურ სამოციქულო ეს იყო წინასწარ ჩაფიქრებული ასე ვთქვათ დარტყმის მცდელობა ეკლესიაზე პრინციპში დარტყმა გამოუვიდათ კიდევაც ხო ხშირად იცით რა არის უგუნურებით მომაყენებს ზიანს მესამე ძალის მიერ ჩაფიქრებული ჭკვიანი კაცი მომაყენებს ზიანს თუ ბრიყვი მომაყენებს ზიანს ჩემთვის ერთი და იგივეა იმიტომ რომ თუ ეს შედეგი ჩემთვის ერთია და დამღუპელია ერთი და იგივეა ბრიყვი მომაყენებს ზიანს თუ ჭკვიანი, ჩემთვის ერთ და იგივე. ამიტომ ფიქრობ, რომ ამ საკითხის განხილვა შეიძლებოდა თავიდანვე სხვა კონტექსში განხილულიყო და სხვა ტიპის პრევენციები განხორციელებულიყო ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ მე ვფიქრობ და ყველა ჩვენთაგანმა საზოგადოებამ უნდა დაველოდოთ ბოლომდე გამოძიებას. ჩვენ ვიცი რომ არის ძალიან აქტუალური თემა ჩვენი ქვეყნისთვის, საზოგადოებისთვის, საპატრიარქო ყველაზე უფრო ავტორიტეტული ინსტიტუტი არის ჩვენს საზოგადოებაში. და აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ მაქსიმალურად უნდა მიეცეს როგორც გამოძიებას რომ ობიექტური სურათი წარმოუდგინოს საზოგა რაკიღა მივიდა გამოძიებამდე საქმე მაშინ ობიექტური სურათი უნდა იქნას წარმოჩენილი ვინაიდან საზოგადოება ამ თემაში გადაცდომას არ აპატიებს პროკურატურას და ვინც არ უნდა იყოს ეს უნდა იყოს მაქსიმალურად დადასტურებული მკაფიო სურათი დაიდოს ჩვენი ქვეყნის საზოგადოებისათვის რათა კითხვის ნიშნები აღარ დარჩეს ამ თემის ირგვლივ. დიახ, საკონსტიტუციო ცვლილებებზე მინდა გითხოთ და პრეზიდენტის ინსტიტუტის დაკნინებაზე და აგრეთვე პარლამენტის მიერ არჩევაზე. რას ფიქრობთ ამ ცვლილებებზე? რამდენად სწორია ეს? მე ვფიქრობ, რომ საქართველოში პრეზიდენტი უნდა აირჩეს პირდაპირი წესით. რა სარგებლობა მოაქვს პრეზიდენტს? მე ვფიქრობ, რომ ის უნდა იყოს არბიტრი, დამაბალანსირებელი, შტო უნდა იყოს, უბრალოდ თავარი ღერძი უნდა იყოს პოლიტიკურ ხელისუფლებებს შორის, ეს იქნება აღმასრულებელი ხელისუფლება თუ საკანონმდებლო ხელისუფლება. პრეზიდენტს უნდა ქონდეს გარკვეული ბერკეტი იმისა, რომ მოახდინოს ბალანსის პოლიტიკა გაატაროს. დღეს საერთოდ სოფლიო დგას ბალანსის პოლიტიკაზე. თუ კი ეს ბალანსი ირღვევა ერთ მხარეს ან მეორე მხარეს, შემდგომში ხდება უკვე კონფლიქტები. მაგრამ პრეზიდენტიც თუ მართველი გუნდის პარტიის წევრი იქნება, ამ შემთხვევაში ხომ მნიშვნელობას კარგავს ზოგადად ინსტიტუტის არსებობა. მართველი პარტიის წარდგენილი იყო მარგველაშვილი სხვათაში. ამ შემთხვევაში მოხდა ეს, რომ არ დადგა ბინევანიშვილის გვერდით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ კი იმ ფუნქციას შეასრულებს, რასაც ბალანსის პოლიტიკა ქვია ქვეყანაში, პრეზიდენტი აუცილებელი არის, მაგრამ თუ დაუშვათ გამოვაცალეთ ყველა ის ძირითადი უფლებები საპრეზიდენტო ინსტიტუტს, მაშინ შეიძლება აზრიც აღარ კონდეს უზარმაზარი ლეგიტიმაციის მქონე პრეზიდენტს, რომელსაც აბსოლუტური უფლებები ექნება ჩამორთმეული. შეიძლება ამ შემთხვევაში ძალიან მეურის კითხვის ნიშანი დარჩეს. ნუ ეშინიათ, აქ მარგველაშვილზე არ არის საუბარი.
Ну ეს შეიძლება ინსტიტუტების გააკეთო ჯანსაღი ღირებული ინსტიტუტი შექმნან დატოვონ ისეთი როგორც ჩვენ ქვეყანას გამოადგება და მისცენ ხალხ საშუალება რომ პირდაპირ წესით იქნას არჩეული საქართველოს პრეზიდენტი. არა მარგველაშვილი ან ნებისმიერი სხვა გვარდის სახელი ინსტიტუტებზე არის საუბარი. დიახ. კეთილი, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი ამით სრულდება, ხომ არაფერი გინდათ დაამატოთ მოკლედ. ხო, მე დავამატებდი ერთ რამეს რომ ისე ვაჭარას მინდა მეუბრუნდე, იმიტომ რომ ეს ძალიან მტკივნეული თემა არის და ერთი რამე მინდა თქვა რომ ნებისმიერ შემთხვევაში ამ ფაქტმაც კი დაგვაყენა და დაგვანახა ხელახლა ის რომ რამდენად მანკიერი შეიძლება აღმოჩნდეს ორი ძირითადი პოლუსის მქონე პოლიტიკური პროცესი საქართველოში. ორი ნაციონალური და მათი დანაყოფი პარტიები და თქვათ ქართული ოცნება მეორე მხრიდან ორ პოლუსიანი მართლობა არის დღეს ჩვენ ქვეყანაში და მე ვფიქრობ რომ უნდა გაძლიერდეს დამაბალანსირებელი მესამე პოლიტიკური ცენტრი რომელიც აი ესეთ დაპირისპირებებს თქვათ ქუჩაში გადატანით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არ მისცემს საშუალებას გაერთიანებას გულისხმობთ ოპოზიციური სპექტრი მე გულისხმობ საკმაოდ სერიოზული ძლიერი გაერთიანების ჩამოყალიბებას რომელიც არც ქართულ ოცნებას მისცემს იმის საშუალებას რომ თქვათ გარკვეული გადაცდომები მოუვიდეს და არც ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მოძრაობას და დესტრუქციულ პოლიტიკურ ძალას რომელიც კიდევ ერთხელ დაამტკიცს აჭარაში მაგრამ პოლიტიკური პარტიების ლიდერებმა ამბიციები ვერ დაძლიეს ბატონო სოსო ეს ალბათ თქვენს დაინახეთ ალბათ ამ ყველაფერმა რამაც დაგვანახა ჩვენ თქვათ აი ამ პროცესი 2016 წლის არჩევნებს მათ შორის დაგვანახა ყველას ერთი რამ რომ ერთი იდეოლოგიის ერთი პლატფორმის ერთი მიმართულების პოლიტიკური ძალები უნდა დაჯგუფდნენ ჩამოყალიბდნენ შექმნა მესამე პოლიტიკური ცენტრი რომელიც იქნება სწორედაც ბალანსის გამტარებელი საქართველოში რომელიც პოლიტიკურ პროცესს წაიყვანს ზუსტად ისე როგორც ჩვენ ქვეყანას ჭირდება. დიდი მადლობა ეროვნული ფორუმის ერთ-ერთი ლიდერი სოსო ვახტანგაშვილი იყო ობიექტივის შუადღის პირველი ბლოკის სტუმარი. ჩვენ მოკლე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ძალიან მალე.